Sanam uşağılıt matrisi şemdek temazı gada ol, minnek ide vertkıl cagit gitkut informatsiya, metzgı arkiz mağuzga bulubiz miğebat, pilisiz mosakla obaz uke şe uzliya, çoğu ulebri vekri zoda buli sa televizyo antenis meşe obit. Kompaniya Stereo Plus'tan gama kaporme buli kontakti şe sabamisat, metzgı arkiz signaliz gavurseli ba uke dağcga buluya, şe gizliya tsadot, ubralı çi ertot kuen televizyuri zuel antenis tuk yasiti darkçada, şe izlebs metzgı arkiz gada cemibiz nahuas. Rachel Hiba çöz morik temas. Sakartvelos urtiertoba NATO-stan David Garejis problema Bizina Ivanishvilis sakmianobis kritikuli shepaseba da konflikti telekompaniya pirveli stereos mplobelebs shoris. Asetia sakitqta nuskha, romlebits kartvelma televiziema 11-dan 24 maysamde periodshi qvelaze intensiurat gaashukhis. Kleva sakhaltsodebit telekompaniebisa da sazugadoebis sainformatsio prioritetebis shesabamisoba tsinasarchino periodshi 7 televiziis Rustavi 2 Zimedis pirveli arkhis Real TV-s Kavkasiis maestrosa da 19 arkhis sainformatsio gamoshvebebis monitorings gulisqobs. Detalebze Matrisashi Institutis khemzgoneli Ia Antadze. Საღამოშიდობის აიან, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Must care-ზე საუბრობდით ზეგან. Რამდენად დაემთხვა საზოგადოებრივი პრიორიტეტები და ტელევიზიის პრიორიტეტები? Რამდენად საჭიროა must care-ი თუნდაც აი ამ კვლევის შედეგად? Პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და შემდეგ ვიტყვი რომ ჩვენ გვაქვს კვლევა რომელიც არის ერთგვარად სიახლე, იმიტომ რომ აი ამ ტიპის მონიტორინგი არ ტარდება ხოლმე. ჩვენ გადავწყვიტეთ და ძალიან დიდი მადლობა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს, რომელიც ხარი დაგვიჭირა ესეთ ინოვაციური პროექტის განხორციელებაში. გადავწყვიტეთ რომ გამოგვეკულია ორი კვირის განმავლობაში, რომელი არის სხვადასხვა ტელევიზიის ყველაზე ინტენსიურად გაშუქებული, ანუ პრიორიტეტული თემა. Და დავიწყეთ ამის კვლევა და შემდეგ კიდევ გადავწყვეტეთ, რომ საზოგადოებისთვის გვეკითხა აი ამ ყველაზე უფრო ინტენსიურად გაშუქებული თემებიდან, რომელი მიაჩნია უფრო მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, აძლევს თუ არა ტელევიზია მაყურებელს ინფორმაციას იმ საკითხზე, რომელიც მას აინტერესებს. Ეხ ორი რამ გვაინტერესებდა, თბილისის მოსახლეობას თახდება მხოლოდ ამ სოციალური აზრის კვლევა. ორი რამ გვაინტერესებდა, პირველი ჩვენ მიერ შეთავაზებული თემებიდან, რომელია მათთვის პირველ რიგში საინტერესო, მეორე რიგში და ასე შემდეგ, და მეორე გვაინტერესებდა ღია კითხვით მიმართავთ მათ და ვეკითხებთ რომ აი თქვენ რა გჭირდება და ინფორმაცია იმისთვის, რომ გააკეთოთ ინფორმირებული არჩევანი. ახლა თუ ვიტყვით პირველ პასუხს საზოგადოების მხრიდან, რა თქმა უნდა, ყოველთვის ისინი ამბობენ, უკვე 4 შედეგი გამოქვეყნდა, ანუ 2 თვე ავატარებთ ამ კვლევას. ისინი ამბობენ, თქვა, ჩვენ მიერ შეთავაზებული თემებიდან, რომელია მნიშვნელოვანი. აი ბოლო ორი კვირის მანძილზე ძალიან საინტერესო იყო ის, რომ ძირითადი ხმები გადანაწილდა ორ თემას შორის. ეს პირველი თემა იყო დავით გარეჯის პრობლემა, რომელიც ბევრმა ტელევიზიამ გააშუქა, ინტენსიურად გააშუქა და მეორე თემა იყო საქართველოს ურთიერთობა ნატოსთან. Და აღმოჩნდა, რომ 65%-ისთვის, გამოკითხულთა 65%-ისთვის პირველ რიგში საინტერესო იყო დავით გარეჯის თემა და მხოლოდ 17.4%-ი ამბობდა, რომ მისთვის არის მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის საქართველოს ურთიერთობა ნატოსთან. Და ასე შემდეგ კიდევ ორი თემა იყო და ასე ყოველ ჯერზე ხდება, რომ აი დავშოთ, როდესაც თავაზობთ თემების ჩამონათვალს, ადამიანები გვეუბნებიან, რომ აი ჩემთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სხვა თემები, მაგრამ თვითონ თავის მხრიდან რასაც გვთავაზობენ, აი ამან კი ცოტა განგვაცვიფრა, იმიტომ რომ ორი თვის განმავლობაში 4-ჯერ ჩავატარეთ ასეთი გამოკითხვა, არა ჩვენ, არამედ ატარებს ამას სპეციალისტები, რა საკვირველია, ჩვენ მონიტორინგს ვატარებთ და ადამიანები დაჟინებით გვეუბნებიან, რომ აი პირველ რიგში მათ აინტერესებს პარტიის პროგრამები, გამჭვირვალე არჩევნები, დემოკრატიული გარემო და მხოლოდ ამის შემდეგ იწყება ეკონომიკური საკითხების ჩამოთვლა, რომელთა შორის პირველ ადგილზე არის, რა თქმა უნდა, უმუშევრობა. ანუ მათ აინტერესებს პარტიების შეთავაზებები, ვთქვათ, ვინ როგორ აპირებს. Yeah, ესეთი კითხვა მაქვს. ის რასაც ღია კითხვების შემთხვევაში, რასაც ანუ მოსახლეობა მაყურებელი თვითონ ირჩევს. Yeah. ის თემები თუ არის, თქო, ტელევიზიის გაშუქებულ თემებში? არ არის. Და ჩვენ ესეც გვაინტერესებდა, როდის მოვა ის დრო, როდესაც დავუშვათ უშუალო დაისახება ადამიანების შეკვეთა, დაკვეთა, ასე ვთქვათ, ტელევიზიების თემებზე. ეხლა ინტენსიურად გაშუქებული არ არის თორე, ისე რა თქმა უნდა ყველაფერი
მიმართულია განსაკუთრებით პრეზიდენტის ვიზიტები მე რეგიონებში, რომელიც ყველაზე ინტენსიურად ჩუქდება. მიმართულია სწორედ იქით, რომ ითქვას, რომ აი ახალი პროექტებია და დასაქმება იქნება, ვთქვათ, ახალი საავადმყოფოებია, ჯანდაცვა იქნება მაღალ დონეზე და ასე შემდეგ. ირიბად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აისახება, მაგრამ რამდენად მიზანმიმართულად, ვთქვათ, ადამიანებს ეუბნებიან როგორ და პროგრამებში როგორ არის ეს ასახული. ამის შესახებ ჯერ ინფორმაცია არ არის. Შეიძლება იმიტომ, რომ ცოტა ადრეც არის, მაგრამ მოუწევთ პარტიებს აუცილებლად კონკრეტული გეგმების მიტანა მოსახლეობამდე, იმიტომ, რომ სწორედ ამაზე არის მოთხოვნა. Მე მახსოვს, რომ დაახლოებით 2 წლის წინ მარეგულირებელმა კომისიამ ჩაატარა კვლევა მაყურებლების მოსაზრებების, ესე ვთქვათ, და თორსტები მადასკვნაში იყო საუბარი, რომ ქართველ მაყურებელს აღარ აინტერესებს პოლიტიკა და მათ უფრო გართობა, გასართობი არხების მოთხოვნა უფრო არის საქართველოში, ვიდრე პოლიტიკური დებატების, პოლიტიკური ток-შოუების და ასე შემდეგ. Თქვენი კვლევა რამდენად ეთხება, რამდენად კორელაციაა შეიძლება? აი, იცით რა, არა მხოლოდ ამას არ ემთხვევა, არამედ არ ემთხვევა ბევრ სხვა კვლევას, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ მაგალითად უმუშევრობა და ასე შემდეგ ეკონომიკური პრობლემები არის უფრო მთავარი, ვიდრე თქვა დემოკრატია, ხო, და დემოკრატიის განვითარება. ოთხივე შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ შედეგები, პირველ ადგილზე არის ის თემები, რომელიც ეხება დემოკრატიას. Და ყველაზე უკეთეს შემთხვევაში შეიძლება მეორე ადგილზე იყოს ის, რაც ეხება ეკონომიკურ განვითარებას, ან მესამეზე, ან მეოთხეზე. Არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, როდესაც ჩვენს გამოკითხვაში ეკონომიკურ თემას გადაესწროს იმ თემისთვის, რასაც ქვია დემოკრატიის დამკვიდრება. შესაძლოა, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკურ თემებს ვთავაზობთ, იმიტომ რომ პოლიტიკურ თემებს ყველაზე ინტენსიურად აშუქებენ ტელევიზიები, იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ ვიგონებთ. ჩვენ გვაქვს კრიტერიუმები, რითიც ვიკვლევთ, რომელია ყველაზე ინტენსიურად გაშუქებული თემები და ამას ვთავაზობთ საზოგადოებას. მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა, როდესაც აი must carry-ზე და must offer-ზე იყო საუბარი. Სწორედ ეს ორი პრინციპი უზრუნველყოფს იმას, რომ ადამიანმა, რომელიც ცხოვრობს რეგიონში, მაგალითად, ხო, თავის ტელევიზორში ნახოს სხვადასხვა ტელევიზიის გადაცემები და არ იყოს ისე, რომ მხოლოდ დღევანდელ საერთო ეროვნულ ტელევიზიებს უყურებდეს. და ჩვენი კვლევა სწორედ პირველ რიგში ამას ადასტურებს, რომ გაცილებით ინტენსიურად აშუქებენ თავის პრიორიტეტულ თემებს საერთო ეროვნული ტელევიზიები, ვიდრე აშუქებენ სხვა ტელევიზიები. აი მაგალითად, თუ რომელიმე თემა და კიდევ ვიტყვი, რომ ყველაზე ინტენსიურად ჩუქდება პრეზიდენტის ვიზიტები რეგიონებში, ხო? ზოგჯერ აგროვებს, აი მაგალითად, ყველაზე მეტი ქულა რაც იყო ორი კვირის განმავლობაში, იყო 870 ქულა. მეორე თემას იმავე ტელევიზიაში აქვს 250 ქულა. Ну, 4-ჯერ უფრო ინტენსიურია. 4-ჯერ უფრო ინტენსიურია. ესე რა მაინტერესებსია? როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელზე ვსაუბრობ, რუსთავი 2 იმედი, მეცხრე არქი ასე შემდეგ, ესე რა, ის კერძო მაუწყებლები არიან და მოდი თავი დავანებოთ ამიტომ ამ შემთხვევაში. საზოგადოებრივი მაუწყებელი იდეაში უნდა აშუქებდეს იმას, რაც არის მოსახლეობის პრიორიტეტი. რამდენად ემთხვევა საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტები მოსახლეობის პრიორიტეტებს? ძალიან საინტერესო შეკითხვა არის და გეტყვით, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტები თუ რამეს ემთხვევა, პირველ რიგში ეს არის ტელეკომპანია იმედი. ესე იგი, ტელეკომპანია იმედსა და რუსთავი ორ შორისაც კი არ არის იმდენი დამთხვევა, რამდენი დამთხვევაც არის ტელეკომპანია იმედსა და საზოგადოებრივი ტელეკომპანია იმედის და მოსახლეობის პრიორიტეტები რამდენად ემთხვევა? ხო, ეხლა აი ესეც არის საინტერესო. მაგალითად, როდესაც გამოიკვეთა, რომ ჩვენ გვაქვს ორი თემა 7-ის ნაცვლად, იმიტომ რომ გვაქვს 7 ტელევიზია, მაშინ იყო 6, იმიტომ რომ მეცხრე არქი არ იყო ჯერ. 6, ჩვენ ველოდით, რომ გვექნებოდა 6 პრიორიტეტული თემა და აღმოჩენთ, რომ გვაქვს 2. იმიტომ რომ 4-ივე ტელევიზიის პრიორიტეტული თემა ემთხვევა და მეორე მხრივ 2 ტელევიზიის მაესტროს და კავკასიის პრიორიტეტული თემა ემთხვევა. თუმცა ყოველთვის არ ემთხვევა მაესტროს და კავკასიის პრიორიტეტული თემა. ხო, და იმათი ემთხვევა ყოველთვის. ესე იგი, არის უკეთესი შემთხვევა, როცა ემთხვევა მხოლოდ პირველი თემა და არის უარესი შემთხვევა, როცა ემთხვევა ორი თემა და მე მგონი ველოდები, რომ ხო იქნება შემთხვევა, თუ სამივე თემა შეიძლება დაემთხვეს. ჯერ არ ყოფილა ესეთი რამ ემთხვევა, ან ერთი ყველა ტელევიზიის პირველი თემა, ან პირველი და მეორე. ხო, და ამ შემთხვევაში ხა საუბარი იმაზე, რომ მაგალითად იყო ასე, რომ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი უფრო მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის თუ პრეზიდენტის ვიზიტები რეგიონებში. აღმოჩნდა, რომ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი უფრო მნიშვნელოვანი იყო, სულ 3-4%-ით გააჯობა. მაგრამ ნახეთ მე რა მოხდა, მე მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ალტერნატიული აზრის მატარებელმა ტელევიზიამ, მაესტრომ და კავკასიამ დაიწყეს ძალიან ინტენსიურ რეჟიმში საპარლამენტო ცხოვრება.
ცხოვრების გაშუქება. Იმიტომ რომ ჩვენ და გასაკვირად აღმოჩნდა რომ არჩევნების წინა პერიოდში დადგა რაღაც მომენტი, როცა პარლამენტში კიდევ ბევრი რამ წდებოდა. Ანუ ხელის აწევა იყო საჭირო იმისთვის რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მიიღოთ და ასე შემდეგ არა მხოლოდ. Da როდესაც საზოგადოება შევთავაზეთ რომ აი ახლა თქვენთვის რა უფრო მნიშვნელოვანია პრეზიდენტის ვიზიტები რეგიონებში თუ საპარლამენტო ცხოვრება მათ თქვენს რომ მათთვის მნიშვნელოვანია პრეზიდენტის ვიზიტები რეგიონებში იმიტომ რომ ჩვენს ჩვენ მოსახლეობის ნაწილს ბოლომდე არ აქვს გაცნობიერებული რა არის პარლამენტის მნიშვნელობა არა ტრანზიტული შეიძლება აღმოჩნდეს ანუ ის რომ პირველი თემა მნიშვნელოვანია მეორეზე სულაც არნიშნავს რომ მეორე იქნება მესამე ზონი ანუ ეს რთული არა იცი და არის ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი როდესაც აღმოვაჩინეთ რომ ორი კვლევის განმავლობაში, ანუ მთელი თვის განმავლობაში, დაჟინებით მაესტრო და კავკასია აშუქებდნენ ინტენსიურად პარლამენტის საქმიანობას. Და როცა ადამიანებს ვეკითხებოდით ეს არის თუ არა თქვენთვის მნიშვნელოვანი, ისინი ამბობდნენ რომ არა. ფაქტობრივად იმდენად ამ წლების განმავლობაში ადამიანები მიეჩვენენ რომ პარლამენტში არაფერი არ ხდება და პარლამენტი არ შეიძლება იყოს საინტერესო და მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის. Რა თემაც არ უნდა დაუყენო გვერდით, როგორც ხედავ, ყველა თემა აგროვებს უფრო მეტ გულას და უფრო მეტ პროცესს და ხარჯს. პარლამენტი გათიშულია საინფორმაციო ველიდან პრაქტიკულად. არ არის გათიშული, მაგრამ საზოგადოების ინტერესებიდან არის გათიშული და ჯერჯერობით ვერანაირად ვერ მივაწვდინეთ ხმა ჩვენ ამბობ ამ შემთხვევაში როგორ ჟურნალისტებმა საზოგადოებას რომ პარლამენტში შეიძლება ქვეყნის ცხოვრებისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნეს მიღებული. აი და კატეგორიულად ამბობს საზოგადოება რომ არაინტერესებს რა ხდება პარლამენტში. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ხო აი ამ კვირის რაში მაგალითად ეს დავით გარეჯის საკითხი იყო რომელმაც მოუგო ყველას და ყველაფერს და თქვა რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც კვლევას კითხულობდი აქ წერია რომ ეს არის ჯერჯერობით მოდი ეს ვთქვათ, ეს არის რაოდენობრივი მიმოხილვა, მიმოხილვა და ანალიზი ჯერჯერობით არ არის და ანალიზი იქნება ყოველ ორ კვირეული თუ უფრო დიდ პერიოდს ფიქრობთ. Არა, რა თქმა უნდა, არა, ჩვენ ხავ ვცდილობთ რომ მეტნაკლებად წინა კვლევებიდანაც რაღაც ფაქტები ან რაღაც ციფრები მოვიხმოთ ხოლმე, მაგრამ რასაც ანალიზს ეძახიან სპეციალისტები, ეს ალბათ იქნება კიდევ ერთი ამდენი პერიოდის შემდეგ, როდესაც ჩვენ უშუალოდ წინასარჩევნო პერიოდში შევალთ, ოფიციალურ წინასარჩევნო პერიოდში, მანამდე დავდებთ აი ამ კვლევას, რომ მაინც რასურად აჩვენებს ეს ჩვენი ტელევიზია, მაგრამ დაახლოებით რა უნდა იყოს, ანუ როდესაც რაოდენობრივი მაჩვენებლებზია საუბარი, ძალიან მარტივია, მაგრამ აი ანალიზის შედეგად ვთქვათ, რას გავიგებთ? აი ანალიზის ისინი რა იქნება, სათაურები, ეს ქვესათაურები, პუნქტები, რა იქნება? ჯერ არ ვიცი, მაგრამ მე ესე მაქვს წარმოდგენილი, რომ ეს შეიძლება მაინც იყოს ის კონკრეტული თემები, რომლებიც არ მაგალითად, კონკრეტული თემები, რომლებიც არის რომელიმე ტელევიზიისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, თუმცა ის ჯერ ვერ ხვდება პრიორიტეტულ თემებში, ინტენსიურად გაშუქებულ თემებში, იმიტომ რომ მაგალითად, როცა პრეზიდენტი წავა სადმე და ნახევარსაათიანი ჩართვა აქვს საზოგადო მაუწყებელს, ხო? Იმას სხვა თემა ვეღარ გადაფარავს, იმიტომ ის უკვე ძალიან ბევრ ქულას აგროვს. მაგრამ ამავდროულად ნახეთ, აი მაგალითად, ტელეკომპანია იმედში და საზოგადოებრივ მაუწყებელში მესამე თემა შემოვიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს აქტიურობა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. გარდა ამისა, მაგალითად, საზოგადოებრივ მაუწყებელი მერის საქმიანობა ბას უკვე ორჯერ აშუქებდა ინტენსიურად. ჯერჯერობით ინტენსიურ თემებში არ შემოსულა, მაგრამ დინამიკა არის ძალიან საინტერესო. პროკურატურის და იუსტიციის სამინისტროს საქმიანობასთან დაკავშირებით, რაც მეტად პრიორიტეტულად ჩუქდება რუსთავი 2-ზე, ტელეკომპანია რუსთავი 2-ზე. ამიტომ ყველა ტელევიზიას აქვს თავისი ჩუმი პრიორიტეტი, რომელიც ჯერ შეიძლება ხმა ესე არ ხვდება ამ სამეულში. რომელიც ჩუმი აღარ არის, რადგან თქვენ ამას აკვირდებით. მაგრამ ჩვენი დაკვირვებული თვალი ამას უყურებს და ჩვენ გვექნება და ზუსტი მონაცემები იმასთან დაკავშირებით, აი რატომ მაგალითად, აი მაგალითად ეხლა მეორე ინტენსიური თემა იმედში იყო ფეხბურთის და კალათბურთის ამბავი. ამავდროულად ვიცით, რომ წინა კვირაში შინაგან საქმეთა საქმიანობა იყო მესამე ინტენსიური თემა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ბატონა ვანომერაბიშვილმა აიღო შეფობა, ასე ვთქვათ, ფეხბურთის გუნდზე, კალათბურთის გუნდზე. ფაქტია, ეხლა ძალიან უმეცარი უნდა იყო, რომ არ დააკავშირო ეს ორი ფაქტი ერთმანეთთან, ხო? მაგრამ ჯერ ორი ფაქტია და ამიტომ აი კვლევის გაგზავნა და მოგცემ საშუალებას, რომ ისეთი რამ ვთქვათ, რაც იქნება უფრო მეტად დამაჯერებელი. ძალიან დიდი მადლობა, ია, იმედი მაქვს, რომ შემდგომ კვლევებსაც ნახავ და არანაკლებ საინტერესო იქნება ეს. ია, ანთაძე.